Կարս մոգեսալմըվիտ մեր արնինի, դա դղես մեր ասկոյն վակետեպտ բորձ, ուբրալու բորձ, բեմի աչը մեր գործը դախոտա, դխույլ բորձ, սանում, խորձիս կարեշը, ռոմեջ արիս ծալիան կեմբիելի, ծալիան սասարգելո Հորձիս կարեշը, չեմ տույս է սա չոլ է բրիվ, ասետի ես ամդրիս կարտոպիլ, Հոգետ տավտքի մոս ախարշատ, կարտոպիլի, ասե տավջերի, կողոտ ուջրի դիխոլմ է, կուբիկ է բատմագրամ, ախլա ասե տավջերի, ծեր են մայն տեսև սրագամով, ծար են բեր ռուսուլ ռեցեպչի մինախավսրու ասե ճրի են մոգրծուտ, մայն Աստի ուծնա ուրի խախվի, ամերից ստեիտը չէ մայիղի դա, ումթը ձան սաղարելի այն միտորով, այսի սինի ակուսում ծուան է, ծամունազարդեպի, ծուան է խախուսմա գոնեց, Արխալի բոլոս ուգնատ հիմիտ որոմ շեգուղ է բալս, ստապիլոց կարտալոտ, ասեք ես սատլելի, ժամալ է ժամող ուվիտը, կամի պուջտը ծան մալ է, չյու կավտեղ է, կավտեղ է, Հառաղջոս բեբի ես մետոյդ կավակ է, թոտ այի ասե։ Սակմաղ ձույրի գիրտը դա առապտը թարվարգոտը, կերամիկիս կարգը դա առասուպ թարվարգս ասերոմ արի իդոտ ձույր պասեպով։ Սալի են մատիվի ծունիանի սաճմելի, ծամթարշի կայիա Հոցատ պիլա ուչոտ զնելի է ունիանիս ճամ։ Մոգին ուլի վիտարաց։ Thank you.
მომძრათითი არ ვარ მიჩეული ასე ყოველთვის სახეხი ხეხავდი და არა უშავს ადამიანს ყველაფერი უნდა შეეძლოს მე რა რამ სისქეთ გავთან აი ასე ახლა ვრეცხავთ ამ ყველაფერს Эмеко! Подари Эмеко! Если ты в Америке, Харри, и после фаза. Так вам, но ты как ты, как его? Дарим мог не рекура, когда они отсюда. Мандавай хапса уджети ахлозро рад шеле ам мета 18 წელს თუ არის. Да аматирос და ამაღნავლოს. Ну, кафечи вар. Ау, гавицуце кацо. Цуце. Дайбана, хели თუ гарецхас, дайкнес, хелка. Мере მე დაბანავები. Дайкнес და იგარი. А, მეწოთვალი. Ты чай мештара да салин, ты? Кара. Кара. Кара, когда занави пирзапи на се, მე вчерадики. Али, али арпоти. Эх. Мам, тири бар, тири бар, ваи, როგორ тири бар. Рамам гერებს მეტა. მე რამამ гერებს, ეს მწარე ხახვი. Все мне верам я давлечаюсь. Все, усе, усе. მწვანე ფოჩები შუა უკაცრავად ერთები მწვანე ფოჩები რო ხამაზე ეხლა მოდი აბგედი და ისე გავხიხოთ ესენი თორე აბგედი და აბჟღვანდ აბჟღვანდი აბჟღვანდი ეგრანაი ოხ შენ ქართულზე ქართულზე შენ იმას მიშვები? აზიშვიო და აბჟღვანდიო და აბჟღვანდი. და ლექსიკოში უნდა მოვძებნო. ვაჟა ძე. ტიტიტია. ეგ ფორა ისა ვიტენო. ფიაბა თქვი. ტიტიტია. ისტორია გამი. ტიტიტია და კიბოია. და მახსოვრე. ვერიშვიო. რა? ოქროი უკრო. ოქრო ხალი ხარო ეგ გავიგე აბა ეგ არის ოქრო ზღაბი ვიქია ოქრო ზღაბი რა უბენურება ოქრო გოგო ხა ცი რა უფრო მიდე ზღაბი და ზღაბი ზღაბი ცი რა ოქრო ზღაბი არ მომდის ის როგორ მოხდება აი რა სან გავხეხე სტაფილო მთელ მაგიდაზე რა. აა, რა სულ სტაფილო. Дамка.
აი ასე, ახლა მაგი და გადავმინდოთ. და საქმეს შევუგე. მოდეთ შუთ შავბოსტნე უ შემოძიფასებო ჯერ ხახვი ვაყრი მარილს ანუ ძალიან ხდება მარილს შუშის დროს როცა ვაყრი ნუ რამე წარესაც რომ უკეთებდი გაუკეთებდი აქვე მაგრამ არ უკეთებ იმიტომ რომ შეიძლება ცოტა ევიტუნასაც ვაჭამ არ ვიცი უბრალოდ ჯერ მაგრამ მაინც ამიტომ არაფერს არ ვამატებ წარე და ახლა გავუმინარე 150 პასტას არ დავამატე. ეს რომ გახდება გამჭვირვალე, დავამატებ თაი ამ სილანაზეს. აი ამეტანზე დავამატებ პოსტნეულ. და ასე რომ ამატებ ზეთს, იმიტომ რომ ამ ბოსტნეულს შეიძლება უფრო მეტი ზეთი. სანამ ეს მოიშუშება, ჭრით კომბოსტოს. კომბოსტო. აი ასე. არ მაქვს სპეციალური საჭრელი, ამიტომ ჭრი ჩვეულებრივად დანით. წყალი გადავავლოთ და გავაჭრეთ. ესეთი დანები ხერხიანი პირი რომელსაც აქვს შედარებით წვრილად ჭრის, ვიდრე მაგალითად ჩოლებდივი დანა. ნაწილი კომბოსტო დავამატებ. მეორე ნაწილს კიდევ ახლა ვამატებ. აი ასე. ახლა ის მოიშურება. დავამატებ სახში მომზადებულ პომიდორის საწებელს. და შენ ეგა მოხარშულ კარტოფილს დავამატება აი ეს საოცრად მომზადებული ბოსტნეული. ცოტა კიდევ უნდა შევეცი. და ეხლა წავა მოვიტან პომიდორის საწებელს. ეს არის სახში მომზადებული საწებელი რომელსაც ახლა მე დავამატებ ხლია კოზინ და მომეტანა ხომ აბარი მოიწურება ახლა და ეგა და ეს უნდა გადმოვიტანოთ აი აქ იგი ფასფასა ფერი არ ექნება როგორც ნაკიდი ტომატის საწებით გაკეთებულ მაგრამ არა უფრო სამდიოდ იქნება უფრო ჯანსავი ინფორმაცია მოკლედ ეხლა ერთად
წამოვა თუხთუხოთ ეს ამბავი. როგორც ხედავთ, ეს არის სქელი ბორში. რუსები რომ ამბობენ ხოლმე ლოშკას დაიტო. აი ეგეთი სქელი ბორშია. ნუ რა ვიცი აბა, მე მგონი ძალიან გემრიელიც იქნება. რაც მთავარია, არის ბევრი ბოსტნეული, ბევრი უჯრედისი, ბევრი ჯანსაღი და სასარგებლო რამე, ბოლოს დაემატება მწვანილიც, როცა გამოირთვება. და ასევე მარილი, ნუ პილპილს მე არ უმატებ ბავშვების გამო. აი ასეც ვიფასებო. ასეთი ბორში გავაკეთეთ. ტყუილ ბორშზე დახტა ბებია ჩემი, როცა ხორცი არ ქონდა. მაგრამ ჩემთვის სინამდვილეში ბორში აი ამასთან უფრო ასოცირდება, ვიდრე იმასთან, რომელსაც ხორცი აქვს. არ ვიცი რატო, ალბათ იმიტომ რომ ბავშვობაში სულ ასეც ვაკეთებდით ხოლმე. აი ასეთი გამოვიდა ჩვენი ბორში. არ დამიმატებია მწვანილი. ბავშვმა მითხრა უცებ ამომიღეო. აი ასე გამოიყურებო. თავი ძალიან გემრიელია. მოამზადებ და გემრიელად მიირთვით.